იმ განცხადებების შემდეგ, რაც დღეს მოვისმინეთ ყველა მერთად ბიძინა ივანიშვილისგან. Მითხარით, როგორი შეფასება, უბრალოდ როგორ შეაფასებდით მის ოპტიმიზმს? Იგი აცხადებს, რომ ოცნება მოვა უმრავლესობით, ოცნება გაიმარჯვებს საქართველოს პარლამენტშიც, გაიმარჯვებს აჭარის უმაღლეს საბჭოშიც და რითი განსხვავდება დღევანდელი ბიძინა ივანიშვილი 2012 წლის საარჩევნო წინა პერიოდის ივანიშვილისგან? Დიდი მადლობა, გამარჯობა. Როდესაც გავიგე ამ დღევანდელი გამოსვლის შესახებ ბატონ ივანიშვილის, გეტყვით გულახდილად, რომ მე მოემზადე, განვეწყვე და თავიდან ბოლომდე ვუყურე მის გამოსვლას. Და იმასაც გეტყვით გულახდილად, რომ ძალიან მინდოდა, უცნაურად შეიძლება მოგეჩვენოთ, მაგრამ გეტყვით მინდოდა, რომ მე მომწონებოდა ეს გამოსვლა. Და მეთქვა, აი ნახე, ახლა მაინც წინა საარჩევნოდ მესმის ადეკვატური შეფასებები. ახლა მაინც მოხერხდა და სწორი ანალიზია წარსულის, საკუთარი წარსულის, გუნდის წარსულის, თვითკრიტიკული აღქმა, შესაბამისად ეს სწორად განვითარების შესაძლებლობას იძლევა. მაგრამ მე იმედი გამიცრუდა. Რატომ რამ გაგიცრუათ არმაზ იმედი? Რას ელოდით კი არა, რასაც ელოდით გავიგეთ, მაგრამ აი რა იყო ის, რაშიც თქვენი იმედგაცრუება პირველ რიგში რითაც შეგიძლიათ ახსნათ? Რა თქვა მან ისეთი, რაც არ გაუკეთებია? Უპირველესად, ეს იყო სიტუაციის შეფასება, განვლილი 4 წლის შეფასება. Თუ კი ჩვენ ვერ შევაფასებთ ჩვენს ნამოქმედარს კრიტიკულად, თვითკრიტიკულად, თუ კი ვერ ვიტყვით რა შეგვეშალა და რატომ შეგვეშალა და მხოლოდ ღიაფერებში, ვარდისფერში დავინახავთ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ეს ჩვენს განვითარებასაც შეაფერხებს საგრძნობლად და ამას ნებისმიერი მარტივად მიგვიხვდება. სამწუხაროდ ეს დავინახე დღეს და მე ძალიან დამწყდა გული. Იმიტომ რომ როდესაც აჭარაში მიმდინარე და ბოლო 4 წლიან პროცესია საუბარი, რა თქმა უნდა, სწორი იქნება თუ ვიტყვით ან თუ ბატონი ბიძინა იტყოდა, რომ ეს იყო მეტად წარუმატებელი ექსპერიმენტი. მე ვამბობ, რომ არა, მან ის არ დაგეთანხმებოდათ, ეხლა რო გისმენდეთ არმაზ, მან თქვა, რომ მას საერთოდ არ ესმის, რას ნიშნავს გაჩერდა აჭარაში ყველაფერი. მან ისაუბრა იმაზე, რომ ძალიან ბევრი საწარმო გაიხსნა, ისაუბრა იმაზე, რომ 2.5-ჯერ მეტი ინვესტიცია შემოვიდა, ისაუბრა იმაზე, რომ წინა ხელისუფლების წლებისგან განსხვავებით უფრო მეტი სასტუმროები გაიხსნა და უფრო მეტი პროექტი გაკეთდა. ანუ ის არ ფიქრობს, რომ რაღაც ვერ გაკეთდა იგივე თუნდაც აჭარაში. აგიხსნით ახლავე? ამიხსენ. ახლავე გეტყვით, ძალიან ვწუხვარ, რომ როდესაც საუბარია განვითარებაზე, წარმატებაზე, აქ იწყებენ ხოლმე ახსნას და მოშველიებას, რამდენი სასტუმრო გაიხსნა ან არ გაიხსნა და ამით რამდენი მეტი ტურისტი შეიძლება ჩამოვიდა რეგიონში, რაც თავისთავად ცუდი არ არის, მაგრამ მე ახლა მოვერიდები და არ დავასახელებ ზოგიერთ მეზობელ ქვეყანას, სადაც ჩვენზე მეტი გახსნილა, ჩვენზე მეტი იხსნება, მაგრამ მე რა იმ თვალსაზრისით, რომ თავარი ვერ ხდება, ვერ ხდება იქ და ვერ ხდება ჩვენთანაც, ჩვენთან დაპაუზდა დემოკრატიული განვითარება, რომელიც ისედაც დაპაუზებული იყო და ჰქონდა შანსი 2012-ში, რომ აი ამ ხრივ მომხდარიყო გარღვევა. მე ვამბობ მთელი პასუხისმგებლობით, რომ აჭარაში ეს 4 წელი ამ ხრივ, ისე როგორც მთელ ქვეყანაში, მაგრამ აჭარაში განსაკუთრებულად აქცენტირებულად იყო ერთი დიდი წარუმატებელი ექსპერიმენტი. როდესაც პირველი 2 წელი მართველობისა ხაბაძის იყო პრაქტიკულად გაუთავებელი, დაუსრულებელი კამათი, დავა, კინკლაობა კლანებს შორის, პოლიტიკურ კლანებს შორის, ბიზნეს კლანებს შორის, შემდეგ ამ ურთიერთობების ვითომ დალაგება და ახლა არჩევნების წინ ხაბაძის გაშვება, სხვისი მოყვანა და ხაბაძის
მოქმედების თუ ნამოქმედარის ასე შეფასება, რა თქმა უნდა კატეგორიულად ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ მე ვარ ბათუმელი, მე აქ ცხოვრობ და სხვებთან ერთად ადეკვატურად აღვიქვამ რა და როგორ ხდება ამ ქალაქში და ამ რეგიონში. არმაზ, რა განწყობებია დღეს აჭარაში? დიდი შეცდომა. კი ბატონო, 70%-ით მოიგო აჭარა ქართულმა ოცნებამ 2012-ში. ერთ-ერთი ყველაზე კარგი და წარმატებული შედეგი დაუდგა თქვენს, რომ იყავით იმ ქართულ ოცნებას სწორედ აჭარაში. თქვენ ახლა ლაპარაკობთ ისეთ თემებზე, რაც გამარჯვებას წესი თქვენი ლოგიკიდან გამომდინარე არ უნდა უკადდეს ქართულ ოცნებას. თუმცა ივანიშვილი ამბობს, რომ ის არის დარწმუნებული, რომ უმრავლესობას აიღებს როგორც აჭარის უმაღლეს საბჭოში, ასე საქართველოს პარლამენტში. ციფრებიც დაასახელა: 15%, 15 დეპუტატი აჭარაში, რაც შეეხება პარლამენტს 100 არის მისი ვარაუდი, მინიმუმ 90. საქმე ისა და უბედურებაც ისა, რომ როცა ასეთი ამოცანაა დასახული, როცა ასეთი მიზანია, მაშინ შემსრულებლები, ხელქვეითები ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ მიზნამდე მივიდნენ. ნებისმიერ ფასად, ნებისმიერი გზით, ნებისმიერი საშუალებების გამოყენებით. სწორედ ამიტომაა, რომ დღეს აჭარის ხელისუფლება, რაღამ ჩვენ აჭარაზე ვსაუბრობთ, არაფერზე აღარ იხევს უკან. მე მაქვს კონკრეტული მტკიცებულებები იმასთან დაკავშირებით, უშინ ამაზე განვაცხადე, მაგალითად მოგიყვანთ ახლა, რომ აჭარის ამჟამინდელი, აჭარის მთავრობის ამჟამინდელი თავმჯდომარე თავად არის ჩართული იმ გარიგებებში, რასაც ქვია ოპოზიციური შტაბებიდან ადამიანების გადაბირება ფულის, თანამდებობის და სხვა სიამეების სანაცვლოდ. თქვენ ხდებით რაზეა საუბარი. ასე რა თქმა უნდა პატარაძეზე, რა თქმა უნდა ამ გზით შეიძლება 15-ით შეიყვანო და 55-ით და სრულად დააკომპლექტო. მე კი მეგონა, რომ ეს დრო წასულს ჩაბარდა, თურმე არ ჩაბარებულა. ვინ უნდა აგოს ამაზე პასუხი? იქნებ ამიხსნას ვინმე. ვინ უნდა აგოს? ნუ მოეჩვენება ტელემაყურებელს, რომ მე ახლა შეიძლება ცოტა გავცხარდი. არა ბატონებო, არ გავცხარდი, უბრალოდ ძალიან ტკივა, ძალიან მაწუხებს. ხომ შეიძლება ერთხელ მაინც დასრულდეს ეს წარუმატებელი ექსპერიმენტი, ერთხელ მაინც გაიღვეს ეს ჩაკეტილი მოჯადოებული წრე, მაგრამ ვერ გაიღვევა მანამ, სანამ არადემოკრატიულად მოაზროვნე ადამიანები მართავენ ქვეყანას, სანამ ასეთი არაადეკვატ ტურია შეფასებები. ეს არის ჩვენი მთავარი სათქივარი და არა ის, რამდენი სასტუმრო გაიხსნა ან არ გაიხსნა საწარმოსთან და სხვა ინსტიტუტებთან ერთად. არმაზ, და ბოლო კითხვა, და მე უკვე უნდა გადავიდე სტუდიაში ზურაბ აბაშიძესთან. ის რომ აჭარის ოცნებაში დღეს წარდგენილ კანდიდატებში აღმოჩნდნენ ყოფილი ნაციონალები, რა შეფასებას აძლევს ამას ადგილობრივი მოსახლეობა? თუ გისაუბრიათ ამ თემებზე მათთან? ვისაუბრია, ხშირად ვსაუბრობთ. შეიძლება ყოფილი ნაციონალიც აღმოჩნდეს და სხვაც აღმოჩნდეს, მაგრამ ივარგოს, მაგრამ ვარგოდეს პოლიტიკოსად, პიროვნებად, ადამიანად. ოცნების უმთავრესი პრობლემა დღეს ისაა, რომ მას არ აქვს არანაირი სურვილი, არანაირი პოლიტიკური და მოქალაქეობრივი ნება, თუ გნებავთ, რომ შეარჩიოს, სწორად დააკომპლექტოს მისი სია, მისი მაჟორიტარები. სწორედ ამიტომაა, რომ ასეთი უბედურება დღეს ამ სიაში და ამ კანდიდატებს შორის, და ასე გულნატკენია აქაური საზოგადოება, ასეთი დაუფასებლობა, ასეთი არაადეკვატური შეფასება, ასე არცოდნა აქაური დღის წესრიგისა, ასე მოხსენიება აჭარის და აჭარლებისა. მე დღევანდელს და გუშინდელსაც ვგულისხმობ ზოგიერთი პოლიტიკოსის გამონაცვა, რა არის ეს ბოლოს და ბოლოს გამაგებინე. როგორ მიიღეთ თქვენ ეს განცხადება? აჭარლები, როცა პაატა ბურჭულაძემ ახსენა აჭარლები, როგორ მიიღეთ თქოს თქვენ? პირდაპირ გეტყვით, რომ ეს განცხადება, რაც ითქვა, ახლა არ მინდა გავიმეორო ჩემმა, ჩემი
ჩემი პირით არ მინდა, ენით არ მინდა გავიმეორო ის რაც გუშინდა, თუნდაც დღეს ითქვა, სტატუსთან დაკავშირებით ავტონომიის, ან კიდევ აი მართლა აღარ მინდა ამის გამეორება. ეს ხომ უკვე გუშინდელი, ეს ხომ წარსულია. ჩვენ ხომ ეს გავიარეთ, რას ვთავაზობთ დღეს საქართველოს აჭარას? მითხარით, შეიძლება ამ ტერმინებით საუბარი? ეს არ არის მექანიკური შეცდომა, თორემ ყველას ეპატიება, რაღა თქმა უნდა. Ეს არის გაუაზრებლობა. ეს არის ის, რომ ასეთი ადამიანების ადგილი პოლიტიკაში უბრალოდ არ უნდა იყოს. სატელიტებით აივსო დღეს ქართული პოლიტიკა და აქ მოდიან და გველაპარაკებიან, რომ თურმე ის კი არ არის მთავარი ოპოზიციური ძალა, არამედ მისგან გამოყოფილი ერთი და მეორე. ვინ ჭამს ამას? ვის ვაყრით თვალში ამ ნაცვლს? მე მინდა მთელი პასუხისმგებლობით განვაცხადო. არმაზ არმაზ ის ის და მინდა მთელი პასუხისმგებლობით განვაცხადო. Ristvis da vistvis gaaketatko, ratom tko es Ivanishvima, tkveni azri. Es aris martivi, martivi svla, saarchevno polittechnologiuri, qualaperi kargas visit, arakhalia, magram unda gavitvalisinot, rom ik sadats asia qualaperi samzeod gamopenili. Mitkharit aba amas vin iqidis. მითხარით აბა ამას ვინ ვერ გაიგებს? ანუ ბურტულაძეები ივანიშვილის სატელიტია ამას ამბობ და გადმოვდივარ მე სტუდიაზე. მე ვამბობ იმას, რომ აქ უბრალოდ ეჩვიკი არ ჩნდება არაერთი, არამედ ისაა, რომ დღეს ოცნებას აქვს ერთადერთი გზა, თავისი უნიათობა, თავისი დაცემული რეიტინგი სწორედ სატელიტების და სხვათა ხარჯზე როგორმე ამოავსოს და ამოქოლოს. ეს არ იმუშავებს და ჩვენ ბათუმში მოვახერხებთ იმას, რომ დაუსვამთ წერტილს ამ გარიგებებს, ამ ჩაკეტილ წრეს გავარღვევთ და საზოგადოება იტყვის ხმამაღლა თავის სათქმელს. დიდი მადლობა არმაზ, მე ყველას გვიმართ თანაბარ დროს ვუნაწილებ, საინტერესო იყო თქვენთან საუბარი, წარმატებას გისურვებ. არმაზ ახვლედიანი საუბრობ